Την πάσα με κόλλο μία σαν οτσιόν την κάτσα εμείς του Μαριζάλ Ουδουμασούλη. Upro çün trend hep çün başlıyor. Rano ve ubne bitros kaybano burada gart. Rokurakar. Rahat ziyaram içes normal olur at normal. Eseği bolostro magitüe çems kadat semashi. Maşini kay politikas. O magram içes kem laparaks. Koda. Onda ayıkla raz pikir. İçin arız, ay, kovul tüs tülidir o rağaz kargi intuiziyam konuda. Ay, rodisa zağaz gadaç koytile bep suyugab diyeb. Ho, maçörüs vekno bodi, ayım rağaz intuitiyoru gızno bep sromeliz imparaj. Xoda, ara soysar uğalatı ya, am intuiziya çem tüs. Magram, ekla. Çemi, esek, çemi zurgu istimini kopila vanga. Radros miyim ki? Eskiden çatıyla mı kocar mıydı ki? Adı öyle pakti urat, ay şar sahar kadar çeneli ko. Magram, eğer azo fikir oldun, şuna, no, ay rodesat Rustavi ori da otovedat, avedi politikası. Şen, kolaz ekargat gaksos Rustavi orşi rokos dam tarda es istoriya. Ko, kolaz ferir. Nasyonel bir dans, ama öyle de rahde ve nasyonel bir şey. Kochte bata. Rahat ise vata çarptı sadece daha büyük de bu diyor. Gördüm ama mi bitkin ders? Hemen drama kadar çıktı. Am kaç boğe peri? Drama yer kadar iyi pikir olsun. Rahatsa saat bit aslar daha pikir olsun. Bir tüccar diye gamak ile mesela. Out silibat mı? Atlı bat. Ay da süper ambavi ya. Nur ay rahat ise. Gördüm kalbi tadı mı? İse humor obayı kiti kosvano da. Nur namdulat arar ise ha utsko. Çem tuzda sulerti. Gördüm kalbi tadı mı? Ha natural muzra obası. Mole ne bilmi taro. Realurat, ho orijinal xares, çeyim egobrebi yani. İyi, ratkonda. Da, me mindsim. İyi, xali gatar etti. İyi, ratkonda. Ha, kütüt sen lirat tuğ kavide, omra me gobari şevizine dar, ha, lirat tuğ kavitim buzola şiras, siz buzola erkada. Me imetçi toya pro, elayip avist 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 zalasta, am problemaz girse ulat gart, me zalasta. İmit omram, ela atüt sno biereps, imedim aks im paskuz golubas, ro me lisma takis realdes paskuz golu barar bıxold, et konkretlu partiya ziyararis. Zogadat. Natural muzdarabası, rats muhte, bez gavlına sıkıyor, bez zogada tüleyen politikolu gözle kapanır. Amitom, ben imedim. Ama seni sürüyorlar, gayi marjus megabro bana. Sağma azırma. Şu an kuvvetli de kuvvet anaza fikrim. İtirar ki de nu ayıxa politika so am bepsu tavi gavan ne bot. Şeni televizyaya şi daha brune bayi, ko sakma ot rezonans. Ay. Şeni şem o brune bayi, oray me zaliko televizyaya şi brune bao. Esra gak etav magalo. Esra kol kap etav. Ay ko gaksos ek periyot. Ki ki maksos, imtar o beuri ya kav instli da nu igi öne nasol mu zor başlıyor. Me igi kav isaciro da uşat. Ay imdros da tamo televizyaya şi zaliam beurman o ek gamuhata tavisi aşpote ba. Mesan da koşire bitro. Ko tavo bide da uşat. İmkansız olsa da mı oluyor televizyonda? Magram. Metin de önce öyle bir zaman konuda ya, Rusya mı öyle ya? Zaliyem ne rol oldu bir öyle terse. Zaliyem ne rol oldu? Mütevazı kötü zeli. Sakma o didi droğarı. Müstüs ro. Ahlıdan şey kuydu ki de o amitare başla. Reo tahlıdan sağlı. Ki ki ya. Gaxsen ya bana mütevazı da bevri rahatsız. Emigrasya şiro, kartasulü. Didi kriz gamalı başka. Rahatsız da sakşiro, brunde bir de. Şüphelips rolunda çay akutat, yani kalır, konervi olur, para rokor şey akutat. Ben aygıtık zaman konda bir rol takip Amerika'yı da aldık. O aya aeroportinden uşşem o dikar. Dan o pişe politika şiro yaptı. Ertiz amit arnan o fanım, ama skuld spelat gavunevi. Ratolar. Mito mu? Koari ya, rol ayak magal tutar. Ara ertiz amit arnan o, mito ro es çem tüs, imkela gamusluğu bayıko, imkela skolayıko. Rom a rauçta esiko upro skolsa brzolay, brzolits ina xazer od gehar mudgulat. Ես իս ձլեբի իղո, թան ռոդեսոցի խոյդ ձալիան սերիոզուլի պոլիտիկ ուրյաստկատ
აქტიურობებიც, ღამის თენებები იყო, ცეცხლდან კარვები, გასრები, კარვები, ყველაფერი გამოვიარე მოკლედ ამ პერიოდში და შევიძინე უამრავი მეგობარი ამ არამხოლოდ ნაციონალურ მოძრაობაში, სხვა პარტიებშიც მან შორის, რომელთანაც ძალიან ბევრი დღე და ღამე ერთად გაგვისწორებია. ჩეშის გამო დაჭერილი არ ახლა. მე არა, მაგრამ ჩემთან რომ მოკონდა ჩეშა ის ხალხი დაიჭერეს. ხო, ანუ ესე გაცდი. Bana eklar izi çok büyük bir zanne kadar turtulu grafik iğak. Ho, öyle real reset rejim şey çayır. Politika mı izi seti ya, hafta bir ay, ah kragaza tavisi pauze bir, ha hafta bir de. Eklar o öyle çayır te. Da midikar aragak pauze. Yani o esvalde bulur ki old gibi muhide, dajde, ruhsatı, tayi konsa, ipromat. Tavisi pali dro öyle pakti otar ga. Ara tavisi pali dro eklar nakle batamaks. Tavisi pali dro gram ki çay. სამსახურიდან სახელიდან სამსახურამდე რომ მოდიო, იმ დროს თუ რამეს მოვასწრებ იმ მონაკვეთში, ან გვიან გამერა. აი მაგალითად იმ დღეს მანქანით მოდიო და გადამეწვა მანდანათურა მანქანაზე რა, ნატურა და ეხა ვიცი რომ გამერო წამოვალ, ეხა უნატურაცი არ ვლის, შეიძლება დაგაჯარიმო, ხო? ამიტომ პირველივე ბოქსი რაც დავინახე და ელექტრიკოსი ეწერა, ეგრევე გავაჩერე მანქანაში და შევედი, მაშინ რომ ნატურა გამოცვალა და ვინც იყო ბოქსში ხელოსანი რა, რომ დამინახე აი თვალები ხო იცი რომ აენთება კაც სიხარულისგან ესევე და ნუ მიცნო რა ადამიანმა რა და ხა ეს ყოველთვის სასიამოვნო პროცესია ხარ როგორც არის და წამოდგა და აუ თქვენო ჩემს გარაშიო ხო მე ვერ წარმომედგინა რომ როდესმეო თქვენო ჩემთან მოხვიდოდეთ თუ ესე იგიო გარაშიო რაღაცაზეო მთელი ცხოვრებაო თქვენ გისმენთო აი მთელი ცხოვრება თქვენ გისმენთ და ამას რას მოესწარი რომ დღესო ჩემთან ახართ მოსულიო სახში ამას არ დაეჯერებოდი და მოდი რა სელფი გადავიღოთ რომ ცოლს ვაჩვენებო რა არო აი თქვენთან ერთათო სურათი მაგ გადაღებული ჩემთან იყავდი რა პრობლემაა მე ვთქვი გადავიღეთ ეს სურათი რამდენიმე სურათი კიდევ ერთი 10 წუთი გაგრძელდა ეს ჩემი ქებადიდება და მე ზეხა მორცხოთ რა უნდა ქნა ისვენა ყველაფერს ხო ბოლოს მიოდით მანქანამდე რა რაც გასაკეთებელი მაგ დადგა ეს მომენტი და მეთქი ეს ნატურა მე თქნება გამოცოლოს მეთქი უიო ამ ნატურასო მეო ვერ შევძლებო და ჩემი მეგობარი წვლისო ამ მანქანის ნატურას ეხავ და ურეკო 5 წუთი ჩაკრებავ და ურეკავს ჩემთან დაწრებით რა და ბიჭო დროზე მოდიო ჩქარაო გარაშიო ისეთი სტუმარი მყავსო ისეთი სტუმარი მყავსო აიო გაგიჟდებიო ჩქარაო და ის ვერ მიხვდა ეთქვა ვიზა იყო საუბარი რა და ვინ არისო რა ეკითხება ბიჭო იცი ვინ არის ვაი 24 საათი მე დაშე რომ მხოლოდ ამ კაცს უსმენთო რა. აი ეს კაციაო ჩემთან მოსულიო და მოდიო დროზეო და ის კიდევ ვერ მიხვდა ვინ არის და ვინ არის და ბიჭო დათოა ხუჯაძე მოსული დროზე მოდი. მე რა უნდა რა ხაცი ამ არ შევიჩინე ეს ამბავი. ხოდა რომ მოვიდა ის მეორე კაცი ესე იგი იმანა ჩათვალა რომ მე დაწუხარ ხუჯაძე ნატურა გამომიცვალეს ბოლოს ერთი ორი სიმღერა წავიღიღინა ხუჯაძის რეპერტუარი და გამოვედი იმ დღემდე გონიათ რომ სელფი ამ გადაღებული დათო ხუჯაძესთან აუ სუპერ ამბავი ის აი რაღაც მარტო გავყვა რაღაც იერი არის რა ეს ხუჯაძის რაღაც ფერები და რაღაცა ისოთა ისეთი ასე ვიყავი ერთი ნახევარი საათი დათო ხუჯაძე რა კაია კაცო რა გიყვე უფასოდ ხო გამოიცვალე ხო? ეე კაცო ფული არ გამორთე, მადლობა დათოს. იცი რა, ხო, ნუ ზუსტად ამაზე, ანუ მე მაგალითად ნუ ისევ ამაზე მიდა შეგეკითხო, მე მაგალითად ხა ტელევიზიაში რომ მოვედი, ხო? ნუ თავზე სხვადასხვა ადგილას იყო ჩვენი პავილიონები რა. ნუ იქ შესაბამისად ვერავის ვერ ხედავდით რა. ჩვენ ვიყავით რაღაც წეში. ხო და რაღაც წეში სიგარეტის რაღაცა საწყობში და იქ ჩვენთვის ფუსფუსებთით რა ერთი სიტყვა. კაი ხან GPS-ით მოდიოდი ხომ დღეთა რომ ეძახით ხომ? გვაყენენ ხომ? საა და მას აი და აუხო. და აქ რომ მოვედი, პირველად ნახე პოლიტიკოსების რიგი. ანუ ესეთი არაფერი, ანუ შემოსასვლელში აქ ხო უწყვეტი ეთერია, ხო? კი, უწყვეტი ეთერია. აი პოლიტიკოსების ჩაოლებრივი რიგი იყო რა, ესე იდგნენ და ის ხდნენ ზოგი იჯდა ზოგი იდგა აბა ვიცი რომ ანუ ფაქტურად ანუ ველოდებოდი რომ ანუ მე მგონია რომ ალბათ ცოტა ხანში რიგის ნომერი უნდა დაადო და დააჭერენ მოხევენ 058 დიანასთან დიანასთან შენი 058 დიანასაც უნდა ენთებოდეს იქ რა რაღაცა ხო იცი ეს ნატურა 058 და ავტომატურად შემოდი ჯდება იწყება. აი, მეტყვი, ჩვენ თახო ასე ყოველ საინფორმაციოს მერე ток-შოუ არის, ხო, დღისამბები, საინფორმაციო დღისამბები და სტუმრები ჯო მუდმივ რეჟიმში. კი. და ისევ რა თქმა უნდა, სტუმრები ყოველთვის არის აქ რომ მოხვიდე, ვისი ნახვაც გინდა ესე პოლიტიკოსებს? კი, აი, რაღაც ბევრი.
თან ისეთია კომფორტული. ანუ შენ რო შაყირობდი რომ ავტობუსით თარიგებენო რა? ხო, აქედან მიყავ ძირითადად. აქ დგება ავტობუსი, ყველა ადის და მერე მიყავ. მე მინი ზოგი ფორმულა, ზოგი მთავარზე. ჩამოიცლებია შევლენ. ილაპარაკე, აი ესება, ისე წავლე და ნუ ერთი რეისია და ხო არის ეგეთი რომ მთხევა რა, ეს სტუმრებია რა, ხო? კი, როგორ არის მთხევა, მაგალითად რაღაცა რომ მოხდება, ხო, რაღაცა ყოველას უნდა კონკრეტული სტუმარი, ხო, რაღაცა შეიძლება 5-6 კაცი იყოს ახლა. ხო. და ამ დროს ყველა საინფორმაციო ყველა რაღაც ток-შოუ რაღაც ერთდროულად არის ეთერში და ახლა ამ ხუთ ადამიანზე არის სტაციო მაგალითად იმ დღეს იყო აი უკრაინის პოლონეთში რაკეტა ჩამოვარდა ხო საღამოს გახდა ეს ამბავი ცნობილი გვიან და შესაბამისად ახლა ვიკა ბუკია სეთერი იყო და შევიდა ვიკა და ნუ სტუმრები უკვე გამზადებული ყავდა მოასწრო რაღაც ნახევარსაათში სტუმრების მობილიზება და 4-5 სტუმარი ესე მიყოლებით იყო ვიკასთან ჩართვებით რო დამთავრდა ვიკას ეს ბლოკი და სხვა თემაზე გადავიდა, გადავრთი სხვა არხზე და ზუსტად იგივე მიყოლები და ეს 4-5 ზუსტად იგივე მიყოლები თქო, ანუ ხოლმე რამე შეცვლა. რიგით ოფით გამზადა, მე სხვა არხზე გადავიდა და ის 5 კაცი იქით იყო და ეს ზოგადად ეხლა რადგანაც პოლიტიკაში იყავი, ამდენად ყურადღებას აქცევ პოლიტიკურ მოვლენებს. ამერიკაში რო არჩევნები გაყალბდა, რა, ეგ სასწაული იყო ჩემთვის. Ну, Америкаში არჩევნები გაყავდა ხო ეს ერთ თემა, მაგრამ კომენტარი იყო მე სასწაული ამარჩევნებაში, ესე იგი, ამერიკულ არჩევნებში იყო გაყალბება, ზეწოლა და შანტაჟი. ქართულად ცნობა გვეუბნება. ამის ფონზე მიმდინარეობდა ამერიკული არჩევნები, ესე იგი, დაშინება, შანტაჟი, მოსყიდვა ამორჩევლის და ეს როგორ თავდაჯერებულად გეუბნებიან. თან მე მოუწოდები რომ თქვენ ეუთოს და ოთერი დასყები გაითვალისწინეთ ახლა ესეთი არჩევნები მე ვერ თან დაგვანახოთ. ესეთი არჩევნები თუ არ იცით როგორ უნდა ჩაატაროთ არჩევნები, ჩამოვძანდით და გასწავლით რა. შეიძლება არცნობ ხო არჩევნები გამატებული კონგრესი. იდეა არის კიდე ესეთი, აი მაგალითად ყველაზე ესეთი თვალში მოსახვედრი იყო მთელი კვირა ტრიალებდა ირაკლი ღარიბაშვილის და ხვიჩა ყარაცხელიას ფოტოსურათ ერთად გადაღებული რა, ანუ ეხა ეს ხო რეალურად იმის გამო იღებს, რომ ანუ თითქოს ანუ ეს ხვიჩა ხო ძალიან იჭერი ფეხბურთელი, ყველა ძალიან დიდ პატივს ისებთ, უბრალოდ ანუ ეს არისო აი რაღაცა მიიწებონ ამბავია ხო? არა, სულ სხვა ამბავია ნამდვილად. ხშე ძალიან ფილოსოფიურად უღრმავდები მაგასაც. ბეროთ რომ მარტივად არის ეს ყველაფერი. ხუჩას ათამაშობს ნაპოლიში. ნაპოლიში. რა ფერის მაისურიაცია ნაპოლის? ამათ გონიათ რომ ეს ქართული ნაკრების ხარდამჭერია, გაიგე? ამა ესე ფიქრობენ რომ ხუჩა არის ქართული რაღაც ბურჯი მაისური და ამის ქართული ოსტების ხარდამჭერია და ამიტომ გადაწყვეტეს სურათები იყონ. ისე ამ ფოტოთი ღარიბაშვილი უფრო მეტმა ადამიანმა გაიცნო. ვიდრე ორი ვადით იყო არჩეული. ანუ ეხა ესე ესე. კაი, გასაგებია, ნუ ეხა ნუ ზოგადად არ არის ეხა ხვდები ახლა, თორსა ადამიანი ყოველას უყვარს. პოლიტიკოსმა თავი უნდა შეიკავოს ახლა მასთან რაღაცა ფოტოების გადაღები და რაღაცა საკუთარ პეიჯზე ატვირთვითგან, იმიტომ რომ რეალურად ის ბავში შეიძლება დაზიანდეს ამით. ხო, რა თქმა უნდა, აქ ამ შემთხვევაში ძალიან ფრთხილად უნდა იყვნენ პოლიტიკოსები, როდესაც ესეთ ადამიანებს ეხება საქმე. მე არა მხოლოდ ხელისუფლებას გულისხმობ შემთხვევაში, ნებისმიერი პოლიტიკოსი, იმიტომ რომ ხუჩა არის ახლა მართლაც ვარსკვლავი ქართული ფეხბურთის და თითოეული მისი თამაში არის თითოეულ ჩვენთაგანისთვის ზეიმი. ხო და ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ ხოლმე რომ რაღაც აფილირება არ მოხდეს. ხო, ახალგაზრდა ფსიქიკა აქვს, ბავშვ, შეიძლება ისე ვიღაცა მისეთი რაღაცები დაუწეროს, რომ ანუ საერთოდ რა თქმა უნდა, ასე რომ შეიძლება ფსიქოლოგიური პრობლემები და ყველას უნდა კონდეს მის პასუხისგებლობა, რომ ესეთ ადამიანთან ცოტა სხვანაირი მიდგომა არის საჭირო. კი, გეთანხმები სრულია. ეხლა ისეთ თემაზე მინდა გადავიდე, ახლა შენ რეალურად ახლა ნუ ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ყოლია რა ჩართულს, ხო? ანუ და ნუ ხონია კიდე უხერხული შემთხვევები ახლა ძალიან ერთი ძალიან საინტერესო უხერხული შემთხვევის შესახებ ვიცი და ის მინდა რომ აუცილებლად მომიყვე ამ გადაცემაში. ხო, ნუ ეს უხერხი იყო ასეთი უხერხულობა ძალიან რომელიც აი ძალიან ისე მაგ ჩარჩენელი მეხსიერებაში 2008 წელია ძალიან ძიმე წელი საქართველოსთვის, ეს ომის პერიოდი არის და რუსთავი ერთიდან ჩართვა მაგ რუსეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი მერთვება მოსკოვიდან ევგენი პრიმაკოვი. ну примаков ძალიან ცნობილი ადამიანი მინდის წინამოსამზადებელი პერიოდი ჩართვის ახლა ვინც ვერ ეკვა ტელევიზიაში ეს კარგად აუხსნა სამეთერში შევარ თუ მოწმდება ხმა როგორ მიდის იქ როგორ ესმის სტუმარ შენი ხმა და შენ როგორ გესმის სტუმრის ხმა
და პროდიუსერმა შეამოწმა ჩემთან ზალიკო გესმის სტუმრის ხმა, კი გავიგონე პრიმაკოვის ხმა. Мере Примаковთან შეამოწმა რომ წამყვანის ხმა თუ გესმით, უთხარი რაღაცა და იმანაც კი მესმისო და ორმელები რომ გათიშა, ну, მეჩავთვალე რომ გათიშა ყოველ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, რაღაცა. Უცბად აომიტივდა რომ ეხა რუსულად უნდა წავიყვანო ინტერვიუ და სინქრონული თარგმანი იქნება. Მაგრამ რუსულად რომ იყავს ინტერვიუ რესპონდენტს ესაუბრები მამის სახელით, ხო, სერგეი ალექსეევიჩი ან რაღაც ვიქტორ სერგეევიჩი, ხო, რუსეთში ხვასია მიღებული. Da damavicqda Primakovis mamis saxeli. Ekha es is periodia, rodesats Rusetis khelisvlebs mimart kho tsarmoedgine rogori damokidebuleba gvaqs uqelas ra, rogor gabrazebulebi. Rogorebi vart. Ekha tsigive mak martalia zustad arkhera shesdo, mara mashin gansakutrebi, to romis periodia ra. Da producers chaudzakhe. Bodish ekha utsmatori sitqis, mar mashin upro mzime tutkhare vidre ekha ra. Ro bicho mak gamos ბულის მამას რა ქვია მეთქი? პაუზა, პროდიუსერებს განს პაუზა. მიხვდი რომ რაღაც ხდება, რაღაც მოგება და ამ დროს ყურში მესმის ხმა კრემლიდან. გუგუნი ხმა, ესე დინჯი. ბატონოზა მაქსიმოვიჩი, მაქსიმოვიჩი. პრიმაკოვი მეუბნება, თორემ ხმა გახსნილი და ყოფილა რა. გეუბნება. მაქსიმოვიჩი, ბატონოზა, მაქსიმ და პრიმაკოვი ხო თბილისში გაზრდილია, ლეხანოველია რეალურად. იყო ფაქტობრივად გარდაცვლილია. ქართული ჩემზე კარგად იცოდა პრიმაკოვმა. აი მოუკვდი ჩვეულებრივ ამას რა არის? როგორ გინდა გააგრძელო? ხო, სულ ამოსებული ვეძახეთ, ერთად გავედი, ახლა რა არის? დაიცი. ხარ ვისეუნები. მარა იყო პერიოდი, როცა მაგალითად მქონდა ის რუსთავიოს პერიოდში ხშირად დადიოდი ხოლმე მიულნებაში, ხო? ანუ როგორც ტელევიზიის დირექტორის მოადგილე იყავ იმაში. ხო, ნუ ერთ-ერთი საინტერესო ვიზიტი იყო, მე მგონი ამერიკაში. კი, ამერიკაში. ბოლო ვიზიტი იყო რუსთავიორიდან, კი, ჩემი ამერიკაში და ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გავდიოდით, ასე ვთქვათ, აი ახალი ტექნოლოგიები როგორ უნდა დანერგილიყო ტელევიზიაში. იქ ამერიკაში უკვე კარგად გქონდა თავისებული ეს ტექნოლოგიები და სატელევიზიო მენეჯერები მივყავდით. ოღონდ ყველა ტელევიზიიდან რა, დიდი, პატარა, პროდასალური, პრორუსული, მნიშვნელობა არ ქონდა რა. ყველა ტელევიზიის მენეჯერები შევკრიბეს და წამოყვანეს სამკვირიანი სემინარებია, ძალიან საინტერესო. ესე იგი, ვიყავით რაღაც CNN-ი, Los Angeles Times-ი, New York Times-ი, მოვიარეთ ყველა ტელევიზიები, რა საოცრება ხდებოდა რა. ჩვენ ერთად იყო ერთ-ერთი ტელევიზიის, ახლა არ ვიცი რომელიც, შეგნებოთ ერთ-ერთი, შედა მცირე ზომის ტელევიზიის წარმომადგენელი. მაგრამ თემი ის იყო, რომ ეს კაცი იყო ამ ტელევიზიის, ну, როგორც გაგვაცნეს, დირექტორი იყო რა. ოღონდ დირექტორი სრულიად ამ სიტყვის გაგებთ. აი დირექტორი იყო კაცი რა, ხო, რომელიც ახლა შეფერებული. სულ რამდენიმე თანამშრომელი იყოს, მაგრამ დირექტორი. მაგრამ დირექტორია რა. მაყურებელს მიდა უთხარო, კავკასი არ არის. ანუ რო არის ფიქრონ, იმიტომ რომ კავკასი არ. კავკასი არ არის, ნამდვილად. ხო. ხო და და ნუ ამ კაცის ხმა საერთოდ არ გამიგია რა იქ არსად რა. დაყვებათ უბრალოდ. და პროს დადის, ყველა შეხვედრა, შეხვედრები არის იცი როგორი? აი ცხარე კამათი მიდის ტრენერებთან რაღაცებზე, დაობთ, კითხვები, პასუხები რაღაცა და აი ხმა კრინტი ნოლი საერთოდ. არა ხმას არ იღებს. ერთ-ერთი ბოლო შეხვედრა გვაქვს Facebook-ის მთავარ ოფისში ნიუ-იორკში. ვაუ, რა მაგარი. წარმოიდგინე, აი უნდა იოცნებო რომ იქ მოხვდე რა Facebook-ის მთავარ ოფისში. მივედით რაღაც სათამბჯენთან ლიფტით აგვიყანეს, ლიფტის კარი გაიხსნა და უგზარმაზარი სივრცეა, ანუ აი ვერ წარმოიდგინე რა მხელა სივრცეა, ოღონდ არც ერთი ოთახი იქ არ არის, არანაირი გადატეხვრა, არანაირი მაგიდას, კამი, რაღაც ეს არ არსებობს, რა დიდი სივრცეა და ეს ახალგაზრდა გოგო ბიჭები ზოგს აქვს პატარა მდელო მოწყობილი რაღაც მინდორივით, წამოწოლილია საცურაო კოსტუმში და წინ ნოუთბუქია გახსნილი მუშაობს რა. ზოგი ტრენაჟორზე დარბის და იქ რაღაცას მუშაობს, ზოგი ჰამაკში წევს და ხო, ისე მუშაობს და აი სრული შოკია რა, წარმოიდგინე რა ახლა, ხო? ოღონდ აი ეს ხალხი მთელ სოფლიოს ატრიალებს ახლა, რომელი ტელევიზია შეედრება, ახლა ნახევარ მილიარდიანი აუდიტორია აქვს. აი ამ გოგო ბიჭებს რა, რომლებიც იქ მუშაობენ, ხო? აი სრული შოკი იყო ჩემთვის რა, ახლა და უყურებ ამ ხალხს, აი განცვიფრებული ხო ესე და გამოიხედა ეს დირექტორი მიდგას გვერდით. ეს კაცი. ხო. ეს რაღაც ცოტა უკმაყოფილო სახით იყურება აქეთიკით რა, ვატყოფრო, ხო რა, ვატყოფრო რაღაც ცოტა უკმაყოფილოა და ნუ პირველად გადავწყვიტე რომ კონტაქტში შევიდე. ხო და ჩავხედე და
Ау хედაу აქ რა ხდება მეთქი? Და უყურებ და პასუხს ველოდები, ნუ. ამოხედა. აბა, ბეზძელნიკები. ან უსაკმურები. აი ეს ხალხი რომელიც აი თემი სოფლიო ყავთ დამანებული. ბეზძელნიკები არიან. ეკრე ბეზელნიკები. მე მიუხ. აგრევე ქვეყანა სოფლიოში. და მე მიუხდი რატომაც, იმიტომ რომ კაცმა ვერ დაინახა ოთახი, კაბინეტი, ტყავის სავარძელი და მდივანი, რო ჩაძახი ესე ნინო ყავაშემომიტანე, აი ეს არ არის იგი. არა, ხო გაუგებარია რაღაცა. აი ხება რა უნდა გააკეთოს ეს ამტმერე ბეზელნიკები. დელოზე წამოწოლილი გოგოს გონია რომ იქ რაღაცა ბეზელნიკობს რა. რა ბეზელნიკი ახლა მაგარია. ზა და საწინო აი მართლა უბრალოდ იმ ტელევიზიას ვერ გავაჟღერებთ, მაგრამ აი ის ტელევიზია რო გაგეზღერები და უფრო აი უნდა წარმოვიდგინოთ, ახლა რომ წარმოვიდგინოთ რა, ანუ სამთავრობო არხზე მუშაობთ. ხო. ხო? ხო. წარმოვიდგინოთ და ანუ ეხლა შეხო იწყებს 7-იანი გახოლმე ჩართვა, ხო? და თავიდან რაღაცა მოკლე ინფორმაცია გაწვი, ანონსებს, ხო? ესეთივე ანონსი გვაქვს მოფიქრებული დაწერილი. საკვაი თუ წარმოვიდგინოთ სამთავრობო არხის ჟურნალისტი ხარ, აი დადგები ჩაულებრას სუფლიორთან და ნუ აი მრავალ რო აი განასახიერო ეს ტექსტი თუ არის შესაძლებელი. შევეცდები რა ვიცი. ხო. შევეცდები რა. ხო, ესეთია. ჩემცოდ საინტერესოა რა. ხო, ტექსტი ხო წინას არ, იმიტომ არ გითხარი. ხო, რა ჯოჯოხეთს გადის ყველა. რა ჯოჯოხეთს გადის იმარხზე, კი ბატონო. ხო, აი ნუ ჩვენი სუფლიორი, ჩვენი მონოლოგის ადგილი, ზალიკო აი აქ, აი აქ. აი აქ. ო თავისი ფიზიკალური გაფორმებით იქნება ეს ყველაფერი. Ну, იწყებ ტექსტ შეულებრივად, როგორც სუფლიორზე, როგორც მიდის ხოლმე. გავამოთ ხოლმე. კალამი ახლა, ახლა. ვარ ახლა. თუ ეთერია, ეთერი იყოს რა. ნებეთ, ნებეთ. წავიდა. დაიწყო 1 5 4 3 2 1 შევედით ეთერში. ეს გახლავთვე პირველი ცენტრალური საინფორმაციო გამოშვება, მე ზაალუ დუმაშვილი ვარ. სანამ უშუალოდ ინფორმაციებზე გადავალ, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო ბიძინა ივანიშვილს ყველაფრისთვის. იმისთვის, რომ დღეს გათენდა, იმისთვის, რომ ზემშვიდობიანად ჩავიდა და დაღამდა. დღეს ზიანი ამინდის გამო მე და მთელი ტელეპირველის შემოქმედებითი გუნდი კვლავაც მადლობას უხდით ამ ქვეყნის ქველმოქმედს. ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ არა ბატონი ბიძინას უშუალო ჩართულობა, სინოპტიკოსები საკმაოდ ღრუბლიან ამინდს გვიწინას წარმეთყველებდნენ. მადლობა ბატონო ბიძინა იმისთვის, რომ დღეს თქვენ მისმენთ, იმისთვის, რომ თვალი ამეხილა და შევიცანი სიკეთის და ქველმოქმედების ძალა. დიდი მადლობა ბატონო ბიძინა, ვიწყებ სრულიად მიუკერძოებელ საინფორმაციო გამოშვებას. სამართლიანი სასამართლოს რეფორმის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ლევან მურუსიძე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ბრუნდება. ამ საცხოვრებელ და კიდევ უფრო პოზიტიური ინფორმაციის მოლოდინით ვაგრძელებთ გამოშვებას. ირაკლი ღარიბაშვილს მშობლებმა დაუფასეს ეს ამაგი და შრომა, რაც მან ამ ქვეყნისთვის გასწია და მთელი 500 თვის ნაგროვი პენსია აჩუქეს, რომლის საერთო ოდენობა 150,000 ლარში ადგენდა. ახლა კი სამწუხარო ინფორმაცია. როცა უკვე ქვეყანაში იწყებოდა პროგრამა 5 მილიონი თითო სოფელს, სწორედ ამ დროს შვეიცარიის ბანკმა ბატონ ბიძინას შეუჩერა 600 მილიონიანი ტრანზაქცია. შესაბამისად დაპაუზდა პროგრამა 5 მილიონი თითო სოფელს. ევროპამ ამ ბოროტული ქმედებით აიძულა ქართული სოფლები, რომ ისევ ხელმომჭირნედ განაგზონ ცხოვრება. მიუხედავად ფეხის დადების ცდელობისა, ევროპა ვერაფერს გახდა. ქართველი ეკონომისტები უკვე რამდენიმე დღეა მუშაობენ ახლად აღმოცენებულ პრობლემაზე. ნასვლად ორნიშნა ეკონომიკური ზრდისა ჩვენმა ქვეყანამ მოულოდნელად მიაღწია სამნიშნა ეკონომიკურ ზრდას. ეკონომისტები 24/7-ზე მუშაობენ, იქნებ როგორმე გადაანაწილონ მოულოდნელი დოვლათი ისე, რომ მოსახლეობა მოჭარბებული ბედნიერებისგან შოკში არ ჩავარდეს. სწორედ ამიტომ დღეს ხმაური იყო ლიბერტი ბანკთან, რიგში შეკრებილი პენსიონერები ითხოვენ პენსიის შემცირებას, რადგან ამდენი ფულის ტარება ასაკოვანი ადამიანებისთვის ფიზიკურად შეუძლებელია. იმედი მაქვს სახელმწიფო დროულად გადაჭრის ასაკოვანი მოქალაქეების პრობლემას.
სისხლის ველ ოპოზიციას კოვზინაცარში ჩაუვარდა. ბატონი ბიძინა ივანიშვილი ვერანაირი კრიტერიუმებით ვერ მოხვდა დეოლიგარქიზაციის კანონში. ზაკვარი ოპოზიცია დასავლეთთან ერთად ახალ გეგმაზე მუშაობს. ისინი ინიცირებას უკეთებენ ახალ კანონს დემეცენიტალიზაციის და დეერისმამიზაციის შესახებ, რომ იქნება ამ კანონში მაინც მოხდეს ბიძინა. ბიძინა ივანიშვილმა დაამსხვრი ამითი იმის შესახებ, რომ თითქოს მხოლოდ ზვიგენებზე, ლემურებზე, ფლამინგოებზე და ეგზოტიკურ ცხოველებზე ზრუნავს. მუხლჩაუხრელი შრომით მან ბადეში გაყვია საქართველოს ტყეები, ამითი სიცოცხლეს გაუხანგრძლივებს და გაამრავლებს ფრინველთა ისეთ სახეობებს, როგორებიცაა კავკასიური დურუჯი, ხოხობი, კაკაბი და გნოლი, რომლებიც წინა ხელისუფლებამ მიზანმიმართულად გაჟრიტა, რომ ქართული ბუნება მხოლოდ ბეღურის და მტრედის ანაბარად არჩეულიყო. იმედი დავიტოვოთ, რომ ბატონი ბიძინა ოდესმე ჩვენთვისაც მოიცლის და ჩვენც გააქვს ბედნიერების ბადეში. დღეისთვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით, თქვენ წინ გელოდებათ აყვავებული ქვეყნის მუდამ სოლნეჩნი ამინდის პროგრამაში. ძალიან დიდი მადლობა. ო კარგი იყო. უღრმესი მადლობა. ძირფასო მეგობრებო, ჩვენი სტუმარი იყო ზალიკო უდუბაში.